ისევ ხმაურიანი აღმოჩნდა საჩხერის რაიონის გამგებლის ზურაბ ცერცვაძის შეხვედრა მოსახლეობასთან. ცერცვაძემ შეხვედრა ამჯერად სოფელ მერჯევში გამართა. ადგილობრივებთან საუბარი მწვავე კამათში გადაიზარდა. მერჯეველებმა უკმაყოფილება უწყლობისა და უგზოობის გამო გამოთქვეს. ბევრი ოჯახი კი პროტესტს იმის გამოც გამოთქვამს, რომ ძიმე პირობებში ცხოვრების მიუხედავად სოციალურ დახმარებას ვერ იღებს. ცერცვაძემ თავის მხრივ მერჯეველებისთვის მთავრობის ახალი 4-წლიანი გეგმის გაცნობა სცადა და მათ პრობლემების უახლოეს პერიოდში მოგვარებას დაპირდა. მთავარი თემები საერთოდ რომ მე ყველა პრობლემას არის საჩხერის ნამდვილში ვიცი. ეს ვიკეთებ თაგეთ ხო ხედავ. მე ხო არა ვარ. რო ვიკეთებ? ფანჯრებს ვერ ვაღათ. სახს ვერ ვაღებ. ამი არ მომენა და მე შემოვა ამ სოფელში. შრომიწის თვითონ გაიღებენ. დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება.